საქართველოს განათლებისა და მეცნიერების მინისტრი, დონორებისა და ინკლუზიური პროფესიული განათლების სფეროში მომუშავე არასამთავრობო ორგანიზაციებს შეხვდა. შეხვედრის მიზანს წარმოადგენდა ინკლუზიური პროფესიული განათლების სფეროში 2016 წლისთვის დაგეგმილი სტრატეგიული მიმართულებების გაცნობა. 2013 წლიდან საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტრომ ნორვეგიის განათლებისა და კვლევის სამინისტროს ფინანსური და მეთოდოლოგიური მხარდაჭერით პროფესიული განათლების სისტემაში ინკლუზიური განათლების დანერგვა დაიწყო. პროცესი პროფესიული განათლების სისტემაში მიმდინარე რეფორმის პარალელურად ხორციელდება. ჩვენ ვიცით, რომ 2006 წელს საქართველო მიუერთდა უბრალოდ რატიფიკაცია მოახდინა იმ კონვენციის, რომლის ფარგლებშიც ავიღეთ კონკრეტული ვალდებულებები სოციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე და შეზღუდული უნარების მქონე ადამიანების მიმართ, რომ მათ ექნებოდათ წვდომა ხარისხიან განათლებაზე, ისინი იქნებოდნენ სრულად ჩართულები და ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ განათლებული, ასე ვთქვათ, ახალგაზრდების დასაქმება შეუწყოთ ხელი. ამ კუთხით ჩვენ მუშაობთ ნორვეგიის განათლებისა და კვლევის სამინისტროსთან, გვაქვს მათგან ტექნიკური დახმარებაც და ფინანსური დახმარებაც და რაც მთავარია, გვაქვს კონკრეტული შედეგები.